მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. როგორც ხვდებით, დღევანდელი ჩვენი ვიდეო გაკვეთილი დაეთმობა ბრიოშის გზოვას. ულამაზესი ბრიოში. ძალიან პოპულარული. ბრიოშის გზოვისთვის აუცილებელია ინგლისური რეზინის ცოდნა. სწორედ ამიტომაც ჩავწერე წინა გაკვეთილი ინგლისურ რეზინაზე. ბრიოშის გზოვისთვის საჭიროა ორი განსხვავებული ფერის წაბი. ჩემ შემთხვევაში აი მეავიღე ესეთი ორი ფერის წაბი. შინდისფერი და ვარდისფერი. სასურველია, რომ წაბები იყოს ერთი ხარისხის. ჩემ შემთხვევაში ავარჩიე ესეთი წაბია, უფრო ანგორა შერეული და აგრილი. და ძალიან რბილი ნაქსოვი გამოდის. აგრიფოთ ნიმუშისთვის 20 თვალი. ესე შემოვადრიალოთ ჩვეულებრივ სამებს გამოვაცროთ ერთი ჩხირი და ვფსოვთ როგორც ინგლისური რეზინა იფსოვება. გადავიტანთ პირველ თვალს, შემდეგ წაღმა თვალი, უკუღმა თვალს გადავიტანთ მარჯვენა ჩხირს, ისე რომ ძაფი იყოს ჩვენგან გადმოდებული. წაღმა თვალი, უკუღმა გადავიტანოთ, წაღმა თვალი, უკუღმა გადავიტანოთ და ასე რიგის ბოლომდე. ბოლო თვალს მოვხსოვთ წაღმად უკანა კედლიდან. ეს შემდეგ ინგლისური რეზინა როგორც იქსოვება, ესე იგი ჩვენ ინგლისური რეზინის დროს ვატრიალებთ ეს, ხო? და ვაგრძელებთ ქსოვას მეორე რიგს. ანუ გადავიტანთ თვალს, ქსოვთ მერე აი ამ ორ თვალს, წაღმა თვალს, აი ესე, შემდეგ უკუღმას გადავიტანთ, მერე წაღმას, უკუღმას გადავიტანთ და ასე შემდეგ, ხო ესეა? მაგრამ ბრიოშეს შემთხვევაში არის ცოტა განსხვავებულად. სწორედ აი ეს არის განსხვავება ინგლისურ რეზინსა და ბრიოშეს შორის. ანუ ესე იგი, პირველი რიგი ხომ მოგვსოვეთ? ჩვენ კი არ შემოვატრიალებთ, არამედ ესე წამ გადმოვაცურებთ აი ამ ნაქსოვს, ამ პირველ რიგს და მოგვაქვს ახლა მეორე ჩხირისკენ. აი გადმოვაადგილეთ ეს ყველა თვალი მეორე ჩხირზე. და აი აქ იწყება უკვე განსხვავებული ფერის ზაფის ჩართვა. უყურეთ? პირველ თვალს გადავიტანთ. შემდეგ გადმოვდებთ ჩვენკენ ამ ძაფს და წაღმა თვალს გადავიტანთ მარჯვენა ჩხირზე. აი ესე გადავიტანეთ. უკუღმა თვალს აი ამ ნამათთან ერთად მოვხსოვთ უკუღმად ერთად. და ამასაც გადავიტანთ მარჯვენა ჩხირზე. შემდეგ ამ ძაფს ისევ გადმოვდებთ ჩვენკენ წაღმა თვალზე და წაღმას გადავიტანთ მარჯვენა ჩხირზე. უკუღმა თვალს ამ ნამათთან ერთად მოვხსოვთ უკუღმად. აი ეს ერთად. კიდევ გავიმეორებ. გადმოვდოთ ძაფი წაღმაზე, გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. უკუღმა თვალს ნამათთან ერთად ვხსოვ ერთად უკუღმად. გადმოვდოთ წაღმაზე, გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. უკუღმა თვალს ვხსოვთ
უგუღმა თვალს აი ამ ნამაც ერთად გვსოვთ უგუღმად. ესე. ესე. მიხვდით ხომ? იგი წაღმასე უნდა გადმოვდოთ ძაფი და გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე, ხოლო უგუღმა ნამათთან ერთად უნდა მოვხსოვოთ ერთად უგუღმად. წაღმასე გადმოვდოთ ძაფი და უგუღმა მოვხსოვოთ ეს. ხოლო ბოლო თვალს მოვხსოვოთ უკანა კედლიდან წაღმად. აი ეს. ეხლა ნახეთ. ნახეთ ეხლა რა ხდება. ერთ მხარეს მოიყარა თავი ამ ორივე განსხვავებულმა ფერმა, ხო? ასეთ შემთხვევაში უკვე მეორე მხარეს ვეღარ გადავაცურებთ, იმიტომ რომ მეორე მხარეს არ არის ძაფი დარჩენილი, ხო? მაგარი ბოლო ძაფები, ბოლოები. ამიტომ აქ შემოვატრიალებთ უბრალოდ ჩვეულების ამებ, შემოვატრიალებთ ნაქსოვს და ვაგრძელებთ ქსოვას. ეხლა რომელი ფერის ძაფით უნდა გავაგრძელოთ ქსოვა? რომ არ დავიბნეთ, შევხედავთ ნაქსოვს, გადავავლებთ თვალს. რომელი ფერის ძაფიც ჭარბობს, იმითი არ მოვხსოვთ. ანუ ჩვენ ეხლა გვჭირდება ღია ფერის ძაფით ქსოვა. აი ესე. გადავიტანოთ პირველი თვალი და გსოვთ. გადმოვდოთ ძაფი ჩვენკენ და გადავიტანოთ წაღმა თვალი მარჯვენა ჩხირზე. უგუღმა თვალი ნამათთან ერთად, აი ამ გადმოდებულ ძაფთან ერთად მოვხსოვოთ ერთად უგუღმად. ძაფი გადმოვდოთ წაღმაზე და გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. უგუღმა გადმოდებულ ძაფთან ერთად მოვხსოვოთ უგუღმად. გადმოვდოთ ძაფი და გადავიტანოთ წაღმა. უგუღმა გადმოდებულ ძაფთან ერთად მოვხსოვოთ უგუღმად. გადმოვდოთ ძაფი და გადავიტანოთ წაღმა მარჯვენა ჩხირზე. უგუღმა ძაფი გადადებულ ძაფთან ერთად მოვხსოვოთ უგუღმად. და ასე მოვხსოვოთ რიგის ბოლომდე. ესე და ბოლო თვალი უკანა კედლიდან აი ესე ძაღმად მოვხსოვოთ. აი ესე გადავაცუროთ ახლა ჩხერების მეორე მხარეს. იმიტომ რომ მეორე მხარეს არის ეს მეორე ფერი. აი ესე. ვიწყებთ ქსოვას, გადავიტანოთ განაპირა თვალი და ნახეთ აქ წაღმა თვალი უნდა მოვქსოვოთ. აი ესე, აი ამ ძაფთან ერთად. აი ესე. შემდეგ უგუღმა თვალს მოვქსოვთ გადმოდებულ თვალთან ერთად. წაღმა თვალი მოვქსოვოთ უგუღმა თვალი. გადავდოთ. უგუღმა თვალი მოვქსოვოთ. უგუღმა თვალი გადავდოთ. ანუ მიხვდით ხომ პრინციპს, როგორც იქსოვება? ბოლო თვალი წაღმად მოვხსოვოთ უკანა კედლიდან. ესე. ეხლა აქ რა ხდება? აქეთ უკვე ძაფი არ გვაქვს არც ერთი ფერის, აქეთ მოიყარა ორივე ფერის საკმა თავი, ხო? შემოვატრიალოთ ნაქსოვი და ვაგრძელებთ ქსოვას. ჭარბობს წითელი შინდისფერი ძაფის ფერი.
ჩვენ გვჭირდება ახლა ღია ფერი საფი. გადავიტანოთ განაპირა თვალი მარჯვენა ჩხირზე და ვიწყებთ. შემდეგი თვალი მოდის წაღმა თვალი, აი ამ გადმოდებულ ძაფთან ერთად. ეს უნდა მოგხსოვოთ ერთად. შემდეგ მოდის უკუღმა თვალი, გადმოვდოთ უკუღმა თვალზე ეს ძაფი და გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. შემდეგ წაღმა თვალი მოდის აი ამ გადმოდებულ ძაფთან ერთად და ეს მოგხსოვოთ ერთად. ეს უკუღმა თვალი, გადმოვდოთ ამაზე ძაფი და გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. ეს ესე და ასე ვაგრძელებთ რიგის ბოლომდე. ბოლო თვალს მოგვსოვთ წაღმად უკანა კედლით. ეხლა ნახეთ განაწილდა ეს განსხვავებული ფერის საფები. აქეთკენ ვარდისფერი, აქეთკენ შინდისფერი. ამიტომ ეხლა უნდა გადმოვაცუროთ აქეთ ეს ნაკსოვი. იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ეხლა შინდისფერი ძაფი. იმიტომ როგორც ხედავთ, შინდისფერები აქვს ცოტა, მეტი არის ვარდისფერი და ეხლა უწევს უკვე შინდისფერი ძაფით ქსოვა. გადმოვდოთ ძაფი და გადავიტანთ წაღმა თვალს. უკუღმა თვალს გადმოდებულ ძაფთან ერთად მოგვსოვთ ერთად. გადმოვდოთ ძაფი წაღმაზე და გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. უკუღმა თვალს გადმოდებულ ძაფთან ერთად მოგვსოვთ ერთად. წაღმა თვალზე გადმოვდოთ ძაფი და გადავიტანოთ. და ასე რიგის ბოლომდე. ანუ დაიჭირეთ ხო პრინციპი. ზოგიერთ რიგში წაღმა თვალი არის აი ამ ნამათთან ერთად და ვქსოვთ ერთად. ზოგიერთ რიგში კი უკუღმა თვალია აი ამ ნამათთან ერთად და ვქსოვთ ერთად იმ გადმოდებულ ძაფთან ერთად, ხო? Ну, აი ეს პრინციპი უნდა დაიჭიროთ და აღარ გაგიჭირდებათ. ანუ მიეჩვევით. გადმოვდოთ ძაფი აი აქ მარტო მყოფ წაღმაზე. გადმოვდოთ ძაფი და აი ამ მეორე ძაფთან ერთად მყოფი უკუღმა თვალი მოგვსოვოთ ერთად. აი ეს მარტო მყოფ წაღმაზე გადმოვდოთ ძაფი და ვქსოვთ, გადავიტანთ ერთად, ხოლო უკუღმა თვალი აი ამ ძაფთან ერთად მოგვსოვოთ ერთად უკუღმათ. ესე. აი ნახეთ, ისე მოიყარა თავი ახლა ამ ორმა ძაფმა მარჯვენა, ეს ამ მარცხენა მხარეს. ასე დროს ჩვენ უკვე მარტო უნდა შემოვატრიალოთ ნაკსოვი. გადაჩოჩება აღარ არის საჭირო. შევხედოთ ახლა რომელი ფერი გვჭირდება. რა თქმა უნდა, ვარდისფერი. იმიტომ რომ ჯერ ერთი ბოლო რიგი მოგვსოვეთ შინდისფერით, მაგრამ დაუშვათ თუ დაგვავიწყდება რომ შინდისფერით არის მოგსოვილი, ჩვენ უნდა გადავხედოთ ესე ნაკსოვს და შინდისფერი არის უფრო ჭარბად და ცოტა არის ვარდისფერი, ამიტომ ვარდისფერით უნდა მოგვსოვოთ ახლა შემდეგი რიგი. ვაგრძელებთ ვარდისფერით ქსოვას. გადავიტანოთ პირველი თვალი.
მარტო მყოფ წაღმაზე გადმოვდოთ წაფი და გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. უგუღმათ ვალს გადმოდებულ წაფთან ერთად ვსოვთ უგუღმათ. მარტო მყოფ წაღმაზე გადმოვდოთ წაფი და გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. უგუღმათ ვალი, აი ამ წაფთან ერთად მოვქსოვოთ ერთად ორივე უგუღმათ. და ასე ვაგრძელებთ რიგის ბოლომდე. ბოლო თვალი მოგზაურობთ ზაღმათ უკანა კედლიდან. აი უკვე გამოიკვეთა სახე, ბრიოშეს სახე. ნახეთ რა ლამაზია. იმედია თქვენთანაც ასეთი ნაფსოვი გამოვიდა. სოვა ითხოვს ყურადღებას. ნამდვილად ითხოვს, იმიტომ რომ შეიძლება ყურადღებობის გამო ან ჩაგივარდეთ თვალი, ან გამოგრჩეთ რიგის გადანაცვლება, გადასრიალება აქეთკენ და ითხოვს ყურადღებას ნამდვილად. შემდეგ ესე იგი, აქეთკენ მოიყარა თავი ორმა არა თუ არა. ხო, ეხლა უნდა გადავასრიალოთ მეორე მხარეს. და გადავასრიალოთ მეორე მხარეს, ესე უწია. და ნახეთ, ეხლა უწევს შინდისფერი წაფი, იმიტომ რომ ჭარბობს ვარდისფერი წაფები. გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. და ნახეთ ეხლა წინა რიგში თუ უგუღმა თვალი იყო გადადებულ აი ამ თვალთან ერთად და ერთად ვსოვდით, ეხლა წაღმა თვალია გადადებულ თვალთან ერთად და ვსოვთ ერთად. რაც შეეხება უგუღმა თვალს, ნახეთ, ამჯერად მარტოა. გადმოვდოთ აქეთკენ ჩვენკენ და გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე უგუღმა თვალი. წაღმა თვალი მოვსოვოთ გადმოდებულ ძაფთან ერთად. უგუღმა თვალზე გადმოვდოთ ზაფი და გადავიტანოთ. ბოლო თვალი წაღმად მოვქსოვოთ უკანა კედლიდან. აი ეს პაწაწინა ნიმუში, რომელიც თქვენთან ერთად მოვქსოვე. გამოიყურება ასეთნაირად. მე მოვქსოვე ეს ნიმუში, ესე იგი სამი ზომა ჩხირებით. და გამოვიდა აი ასეთი ძალიან ლამაზი ნაქსოვი. ეს მოქსოვილია, ეხლავე გეტყვით, ეს არის მოქსოვილი ორი ზომა ჩხირებით და არის ესეთი. ეს კი სამი ზომა ჩხირებით. არის განსხვავება, რა თქმა უნდა, აქ უფრო დიდი თვლებია, აქ ცოტა უფრო პატარა. ასე რომ, მე მგონი გასაგები იყო, ჩემი გაკვეთილი, ვეცადე, რომ კარგად ამეხსნა და მეჩვენებინა თქვენთვის. თუ რამე ვერ გაიგეთ და ვერ გაარგვეთ, მომწერეთ, დააკომენტარეთ, დაწერეთ თქვენი აზრი. მოიწონეთ ვიდეო, ან არ მოიწონოთ, არ მოიწონეთ. ვიდეოს ქვემოთ დააფიქსირეთ თქვენი მოწონება. გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ შემდეგი ვიდეოები არ გამოგრჩეთ. ესე რომ ვიწყებ მე ბრიუშეს, რამდენიმე ვიდეო უნდა ჩავწერო.
ეს იყო ესე იგი ესეთი სტილის ქსოვა. მე უნდა გასწავლოთ მრგვლად ქსოვა, ანუ წრეზე, ბრიოშე წრეზე. შემდეგი გაკვეთილისთვის მოგცემთ ასეთ დავალებას. მოგსოვეთ დაახლოებით 29 თვალისაგან 10 რიგი მოგსოვეთ ბრიოშეს ნაქსოვით ორ ფერში. ეს ჩვენ დაგვჭირდება, რომ მაგ ნაქსოვზე შემდეგ ავაგოთ ორნამენტი. ასე რომ ჩვენი გაკვეთილი მიუახლოვდა დასასრულს. მინდა გისურვოთ წარმატება არამარტო ქსოვაში, მინდა გისურვოთ კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა. მომავალ შეხვედრამდე.